ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლის საკითხზე მომზადებული კვლევა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ დღეს წარადგინა. ორგანიზატორებმა იმ სამუშაოს მასშტაბებზე ისაუბრეს, რომლის ჩატარებაც ქვეყანას მოუწევს, რათა გამოწვევას მომზადებული დახვდეს. პრეზენტაციას საერთაშორისო და არასამთავრობო ორგანიზაციების, ასევე აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებიც დაესწრნენ. მანდელ კვლევაში გვაქვს წარმოდგენილი ვითარების შეფასება, ანალიზი დღემდე რა არის გაკეთებული და თქვა რა მოხდა იმისთვის, რომ მომზადებულიყავით ციფრულ მაუწყებლობაზე გადასასვლელად და ასევე რეკომენდაციები. ტელეკომპანია იმედი აქტიურად არის ჩართული სახელმწიფო კომისიის მუშაობაში, რომელიც ეკონომიკის სამინისტროში შეიქმნა და რომელმაც უნდა უზრუნველყოს ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლის სტანდარტების და ძირითადი მოთხოვნების ჩამოყალიბება. ჩვენ მთლიანად ვართ ინტეგრირებული ამ პროცესში და ველოდებით, როდის დაადგენს სახელმწიფო ახალ თამაშის წესებს, რომლის ფარგლებში ჩვენ მოგვიწევს საკუთარი მაუწყებლობის ციფრულ რეჟიმზე გადაწყობა.